საქართველოს პრეზიდენტი მაღალმთიან აჭარაში მიხეილ სააკაშვილი ჯანმრთელობის დაცვის მინისტრთან ერთად აბაშიძეების ოჯახს ესტუმრა, შემდეგ კი ქედის სამედიცინო ცენტრი მოინახულა. ქვეყნის პირველმა პირმა მედპერსონალისთვის პირობების გაუმჯობესების აუცილებლობაზე ისაუბრა და ზურაბ ჭიაბერაშვილს სამედიცინო პერსონალის ხელფასების გასაზრდელად უფრო მოხრნილი სისტემის შექმნა დაავალა. პრეზიდენტის ინფორმაციით, სექტემბრიდან ამოქმედდება სახელმწიფო პროგრამა, რომელიც 5 წლამდე ასაკის ბავშვების ჯანმრთელობის დაზღვევას გულისხმობს. ქედის სამედიცინო ცენტრი რამდენიმე თვის წინ გაიხსნა და სადაზღვევო კომპანია Imedial International მის მშენებლობისთვის 4 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. ექიმებს ნუ რაღაც დონეზე აქვთ უკვე და ყველა დეფიციტი გვაქვს ექთნების მედების და იქ არის პრობლემები. ხო რო ისე იყო სტანდარტი როგორც ჰოლანდიაში და უხტი 300 ლარს და 200 ლარს აქვს და ხა ესეთი ხელფასი ჩადე ხა ნუ არის შეუძლებელი. რაღაცა უნდა შევხვდეთ მოკრული სისტემა უფრო სადაზღვევო პაკეტ შევხვდეთ რაღაც შევხვდეთ რომ ავჭიროთ ზემოთ ხელფასი.